რატომ გაქვს დაღლილობის შეგრძნება, როცა ნორმალურად გეძინა? ფიზიკურადაც ასეა თუ ისე აქტიური ხარ. ჯანსაღად იკვებები, გვიანობამდე არ სკროლავ. დაღლილობისა და სიზარმაცის შეგრძნებაზე ბევრი ინფორმაცია არსებობს. ბევრ ამას გადავხედე, ბევრ ვიდეოსა თუ წიგნს მოусმინე და უმეტესობა ერთსა და იმავეს ამბობს. ძილი, ვარჯიში და სწორი კვება. სულ ეს იყო, მადლობა ყურადღებისათვის. უფრო ღრმად გაინტერესებს რა შეიძლება იყოს მიზეზი. ამ მარტივი და მოსაწყენი პასუხისთვის არ მოსულხარ. კაი, ჩემო ძმაო. 2011 წელს გამოქვეყნდა კვლევა მოსამართლეებზე, რომელთაც 10 თვის განმავლობაში აკვირდებოდნენ. ამ დროის მანძილზე ცდისპირებმა 1000-ზე მეტი პირობითი გათავისუფლების საქმე განიხილეს. საქმეების საბოლოო შედეგზე დიდი გავლენა ჰქონდა სრულიად უჩვეულო რამის, დროის მონაკვეთს, როცა საქმე განიხილებოდა. მიუხედავად იმისა, რომ ფაქტორები, როგორიცაა ჩადენილი დანაშაული თუ რამდენ ხანს იხდის პატიმარი სასჯელს, ან როგორ იქცევა ციხეში არ იყო უგულებელყოფილი, აღმოჩნდა, რომ დილით ჩანიშნული სხდომებისას პატიმრის პირობით გათავისუფლების ალბათობა გაცილებით მაღალი იყო, ვიდრე მოგვიანებით ჩანიშნული პროცესების დროს. თუ დილით გათავისუფლების შანსი დაახლოებით 65%-თან მერყეობდა, დროის გასვლასთან ერთად ეს მაჩვენებელი ნულამდე ჩამოდიოდა. ხოლო შესვენების შემდეგ მაჩვენებელი კვლავ იზრდებოდა. რაც უფრო მეტ გადაწყვეტილებას იღებდნენ მოსამართლეები, მით უფრო იზრდებოდა გათავისუფლებაზე უარი შანსი. ეს სულაც არ ნიშნავს მათ გულგრილობას და არაპროფესიონალიზმს, უბრალოდ ადამიანური ბუნების ნაწილია, რომ როცა რესურსები გვეწურება, რაც შეიძლება უსაფრთხო და ისეთი გზა ავირჩიოთ, რომელიც ნაკლებ ენერგიას მოითხოვს. რა საერთო აქვს ამ კვლევას ჩვენს ყოველდღიურობასთან? საქმე იმაშია, რომ თანამედროვე ადამიანს აქვს არჩევანის თავისუფლება, თუმცა ძალიან ბევრი არჩევანი. დღის მანძილზე დაახლოებით 35,000 გადაწყვეტილებას ვიღებთ. რა ჩავიცვა, რა ვჭამო, რა გზით წავიდე სამსახურში, რომელ მეილს ვუპასუხო პირველად, რომელი შეხვედრისთვის მოვემზადო, რომელ დავალებას მივანიჭო უფრო მაღალი პრიორიტეტი. არჩევანის ამდენად დიდი რაოდენობა თანამედროვე საზოგადოების მუდმივი პროგრესის პროდუქტია. პირველყოფილ ადამიანს ან თუნდაც 100 წლის წინამდელს არ ჰქონდა მსგავსი გამოწვევა. მარკეტში შეხვდები ვაშლის 10 ჯიშს, იოგურტის 14 ბრენდს, ლუდის 26 სახეობას. ტელეფონით აკეთებ არჩევანს სწორი კვების უამრავ ობიექტს შორის, ნივთებს შორის, ადამიანებს შორის. ერთი შეხედვით ეს ყველაფერი თითქოს კარგია. თუმცა დღის მანძილზე ათასობით მცირე არჩევანის გაკეთებას თავისი შედეგი აქვს გადაღლილობაზე. ფსიქოლოგიაში გადაწყვეტილებებით დაღლილობა არის მენტალური გადაღლის მდგომარეობა, რომელიც აფერხებს გადაწყვეტილების ეფექტურად მიღების უნარს. ამ მდგომარეობაში ყოფნისას ხშირია საქმის გადადება, იმპულსური გადაწყვეტილებები ან გადაწყვეტილებაზე საერთოდ უარის თქმა. რაც უფრო მეტ არჩევანს ვაკეთებთ, მით უფრო იკლებს არჩევანის ხარისხი. კოგნიტური რესურსები თანდათან იწურება. წარმოიდგინეთ სარიელი საპარკინგე სივრცე. პირველი ავტომობილის პარკირება მარტივია, მეორესიც, თუმცა რაც უფრო იზრდება ავტომობილთა რიცხვი, მით უფრო რთული ხდება დროული პარკირება. რაც უფრო ბევრ გადაწყვეტილებას იღებ დღის მანძილზე, მით უფრო რთული ხდება მომდევნო გადაწყვეტილების მიღება. დილიდან შუა დღემდე შეიძლება უკვე იმდენი არჩევანი გააკეთო, რომ მენტალური პარკინგი გადაივსოს. შესაბამისად თავს გძნობ გადაღლილად და მომდევნო გადაწყვეტილებებისთვის აღარ გცხელა. ჩვენი სხეული და ტვინი ენერგიას ხარჯავს ყველა აქტივობაზე, ფიზიკურზეც და მენტალურზეც. არსებობს რაღაც დღიური ზღვარი, რომლის მიღწევის შემდეგაც ბევრი ჩვენგანი გადაწყვეტს, რომ დროა დავისვენოთ და საქმეები მომდევნო დღისთვის გადავდოთ. როგორც აღმოჩნდა, ამ ზღვრამდე მისვლის ისწრაფე დამოკიდებულია ორ მნიშვნელოვან ფაქტორზე. რამდენი გადაწყვეტილების მიღება გვიწევს, რამდენად რთულია ეს გადაწყვეტილებები. ახლა განვიხილოთ შესაძლო სტრატეგიები, რასაც შეუძლია თავიდან აგვარიდოს ყოველდღიური გადაღლილობა. ჩვენ უნდა შევეცადოთ, რაც შეიძლება შევზღუდოთ გადაწყვეტილებების რაოდენობა დღის მანძილზე. დავგეგმოთ დღე ან კვირა ნაადრევად. მოვახდინოთ ავტომატიზირება, რაც შეიძლება მეტი დავალების. ადრევე გქონდეს არჩეული დრო სავარჯიშოდ თუ სამეცადინოდ. წინასწარ განსაზღვროთ კვების რაციონი თუ ჩაცმულობა. სტივ ჯობსისა და მარკ ზაკერბერგის ცნობილი არც ისე მიმზიდველი ჩაცმულობის სტილი არ არის განპირობებული გემოვნებისა და დროის არქონით. ეს უბრალო სტრატეგია არ დაიხარჯოს მენტალური რესურსი ყოველდღიურად სამოსის არჩევაზე. გადაწყვეტილებებს სხვადასხვა წონა და ფასი აქვთ. მაგალითად, ამ ვიდეოს მოწონება ადვილია, ბევრ რესურს არ მოითხოვს, მაგრამ მოსამართლისთვის არჩევანი თავისუფლებასა და პატიმრობას შორის უკვე დიდი მენტალური ტვირთია.
შესაბამისად, სასურველია დღე ყველაზე რთული და უსიამოვნო საქმით დავიწყოთ. როცა ყველაზე მეტადაა ტვინი დასვენებული და კოგნიტური რესურსებიც გვაქვს, მათი გაფლანგვა სკროლვასა და ლაიქებში არ ღირს. და ასევე საღამოს 8-9 საათის შემდეგ, როცა სავარაუდოდ სრულიად ამოწურული გვაქვს მენტალური რესურსი, არ მიიღო დიდი და დრამატული გადაწყვეტილებები. ძილი ათავისუფლებს ტვინს იმ ნივთიერებებისგან, რომლებიც ამ გადაწყვეტილებების მიღებისას წარმოიქმნა, აღადგენს კოგნიტურ რესურსებს, ალაგებს ყველა ინფორმაციას თავის ადგილას. შესვენების შემდეგ მოსამართლეების გადაწყვეტილებების ხარისხი მკვეთრად გაუმჯობესდა. შუადღის ხანმოკლე ძილი სწორედ ასეთი გადატვირთვაა ტვინისთვის. ის ათავისუფლებს ჩვენს მენტალურ პარკინგს. ასე რომ თუ ფიზიკურად აქტიურობ, სწორად იკვებები და მაინც დაღლილი ხარ, პრობლემა შეიძლება არა ფიზიოლოგიური, არამედ ფსიქოლოგიურია. მიეცი ტვინს დასვენების საშუალება. სულ ეს იყო რისი თქმა წმინდოდა, სულ კარგად ბრძანდებოდეთ.